ახლა მივდივართ ჩემს სახლში. აბა ჰე. წი. ზევით არის ეკლესია, ეკლესიის ეზო, აი ჩანს, მე მგონი, თუ არ ჩანს ცოტა გავადიდოთ. მე მგონი გამოჩნდა. ხო. საკმარისია, ეს არის ეკლესიის ტყე. აქეთ არაფერი საინტერესო, იქით მოჩანს სოფელი ცხრუკვეთი და მისი ჯანი. მივიდივართ. აქ ყორე ჩამონგრეულა და ასაშენებელია. ხო, ცნობისათვის ეკლესიის ეზოს გარს არტყია ყორე. Oh my God. ეგ მოჩანს ჩემი საბრძე. თუ იციან რამე. აი აქ იყო, ეხლა არ არის, მაგრამ ადრე იყო ჩვენი შტაბი ეკლესიის ეზოში. აი ეს არის ბზები. ქვეყანა ბზა არის, ეკლესიის ეზო სულ თითქმის დაფარულია ბზით. ეს ჩემი სახლი, არა, ეს სახლი არის მარცხენა. აი ესეც. აი აქ რო ბზას ხედავთ, ამაზე ბავშვობაში მე და ჩემი ძმა ავდიოდით ხოლმე და ქანაობდით რა, სხვა საქანელა აქ არ იყო ამ სოფელში და ქანაობდით ხოლმე ზედ. წინ მოჩანს ჩემი მარანი. გვერდზე არის სასიმინდე და ეგერ ჩემი სახლიც. შევედი, აი ჩავარდი. ასე წევიდეთ ახლა გვერდზე გადავიდეთ, სადაც ჩვენ ახლა ვხდით ბარაღს. ეს ქათმები ჩემი არ გეგონოთ, მეზობლისაა. აი შევრეკავ თავის ეზოში ბარემ ქათმებს. ერთ წუთი დამაცადე, აქანა ვხდით არახს. აი ეს არაყი მეჭურჭუკურ და კარგად.